ძალიან საინტერესო დინამიკაში გრძელდება ჩვენი დღევანდელი ეთერი და დღევანდელ ამ ბლოკშიც მოვისმენთ საინტერესო რჩევებს, რომ წინა ბლოკში ვისაუბრეთ მზის სისტემების ნაწილზე და რეკომენდაციების მიმართულებაზე ენერგეტიკის ამ ძალიან მნიშვნელოვან ქვეპუნქტში, ახლა კი ვისაუბრებთ საგადასახადო პრეფერენციებზე. სხვათაშორის მე მინდა მადლობა გადაუხადოთ ჩვენს პარტნიორს Grant Thornton საქართველოს, რომელიც ყოველთვის ძალიან საინტერესო ანალიტიკით და ინფორმაციით გვამარაგებს. გამონაკლისი არც დღევანდელი ეთერი არ იქნება ცხადია და დღეს ჩვენ ბიზნეს საზოგადოებას მივცემთ რჩევებს, რეკომენდაციებს თუ რა უნდა გაითვალისწინოს ბიზნესმა 1 აპრილამდე წლიური სავალდებულო საგადასახადო დეკლარაციის წარდგენის პროცესში, რა ნიუანსები, რა კაზუსები, რა პრეფერენციები და რა შეცდომებია ყველაზე ხშირად ამ მიმართულებით დაშვებული. ერთი შეხედვით ძალიან რიტორიკულად მარტივად ჟღერს ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ გვაქვს ხოლმე მაინც გარკვეული შემთხვევები, როდესაც ბიზნესი არ ეკიდება გულისხმობით ამ საკითხს და შესაბამისად დღეს აი ამ ბუნდოვანებების და რეალურად აი ამ პრეფერენციების დასალაგებლად, მოკლედ, ვისაუბრებთ საინტერესო სტუმართან ერთად ლუკა შეღვაშვილს მინდა მივესალმო, რომელიც Grant Thornton საქართველოს უფროსი საგადასახადო სპეციალისტი გახლავთ. ლუკა, მოგესალმებით, მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. უპირველეს ყოვლისა, ეხლა მე თავშივე დავსვი რიტორიკულად ეს საკითხი, რომ ეხლა ყველამ ვიცით დეკლარირების ასპექტი, ყველამ ვიცით, რომ დედლაინი უნდა იყოს დაცული, ყველამ ვიცით ის ნიუანსები, რაც უნდა გაკეთდეს, დაწყებული მიკროთი, გაგრძელებული მცირე და საშუალოთი, დამთავრებული მსხვილი ბიზნესით, მაგრამ შე შემთხვევაში მაინც გვიწევს ხოლმე გარკვეულ კაზუისტიკაზე საუბარი, იმიტომ რომ ბიზნესი თვად შეიძლება რაღაც ყურადღებით ვერ ეკიდება აღნიშნულ საკითხს. შესაბამისად, პირველ რიგში მე მინდა გკითხოთ, აი რა უნდა გაითვალისწინოს ბიზნესმა 1 აპრილამდე სავალდებულო დეკლარირების ნაწილში, აი ამ ზოგადი კითხვით დავიწყოთ და მერე უკვე შევიდეთ საგადასახადო სიღრმეებში. გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებლებს, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. რაც შეეხება დღევანდელ საკითხს, მნიშვნელოვანი გავითვალისწინეთ, რომ მიმდინარე თვის ბოლოს გადასახადის განახორციელებთ უწევთ რამოდენიმე მნიშვნელოვანი საგადასახადო დეკლარაციის წარდგენის ვალდებულება. უფრო კონკრეტულად 31 მარტის არის ბოლო საბადო თარიღი, როდესაც პირებს უწევთ წლიური შემოსავლისა და მოგების დეკლარაციის წარდგენის ვალდებულება, ხოლო 1 აპრილი არის ბოლო საბადო თარიღი, როდესაც ორგანიზაციებს საწარმოებს უწევთ ქონების დეკლარაციის წარდგენის ვალდებულება. ამიტომაც მნიშვნელოვანია თითოეულ მათგანმა გაითვალისწინოს თუ ვინ უნდა წარადგინოს პირველ რიგში ვის ეკუთვნის ვალდებულება, რომ წარადგინონ აღნიშნული დეკლარაციები, ასევე რა საგადასახადო ვალდებულებები გააჩნიათ, ან შეიძლება რა რისკი შეიძლება წარმოეშინათ დეკლარაციის შევსების პროცესში. ზუსტად მაგის გამო რეალურად დღეს მინდა განვიხილო ეს დეტალები მონახაზით და ვისაუბროთ. პირველ რიგში მინდა ვისაუბრო იმაზე თუ ვის ეკუთვნის და ვინ არის ვალდებული შესაბამისი დეკლარაციის წარდგენის მიმდინარე წლის 1 აპრილამდე. დავიწყოთ საშემოსავლო გადასახადით. საშემოსავლო გადასახადის წლიური საშემოსავლო გადასახადის წარდგენის ვალდებულება ენიჭება პირველ რიგში მეწარმე ფიზიკურ პირებს, ვინც თავისი ეკონომიკური საქმიანობის ფარგლებში ახორციელებს რაღაც საქმიანობას და ამ საქმიანობის ფარგლებში წლიურად უწევს ერთობლივ შემოსავალს გამოკლებული შესაბამის კოდექსი გათვალისწინებული ხარჯი და ამის შესაბამისად 20%-იანი გადასახადის წარდგენა. ამავდროულად წლიური საშემოსავლო გადასახადის წარდგენა უწევს იმ მცირე მეწარმეებს და სპეციალური საგადასახადო რეჟიმით მქონე სტატუსის მქონე პირებს, ვინც 2025 წლის საანგარიშო პერიოდის განმავლობაში მოქმედებდა როგორც იძმეწარმე, მეწარმე ფიზიკური პირი და 2025 წლის პერიოდის რაღაც შუალედ ნაწილში მიიღო ეს მცირე მეწარმის სტატუსი. როგორც მოგეხსენებათ, მცირე მეწარმეს განსხვავებული საგადასახადო რეჟიმი აქვს, ყოველთვიურად უწევს თავის საქმიანობის ფარგლებში გადაიხადოს 1%. თუმცა რადგან მან წინა პერიოდში 2025 წლის რაღაც პერიოდის განმავლობაში უწევდა იძმეწარმე, როგორც იძმეწარმე საქმიანობდა, იმ პერიოდის ფარგლებში მიღებულ შემოსავალზე ჩვეულებრივ უწევს ისევ წლიური საგადასახადო საშემოსავლო გადასახადის დეკლარაციის წარდგენა. მაგრამ თან ამავდროულად ასე უნდა გავითვალისწინოთ ის ნიუანსი, რომ შეიძლება მთლიანად მცირე მეწარმე 2025 წლის განმავლობაში მთლიანად მცირე მეწარმის სტატუსით მოქმედებდეს, უბრალოდ მცირე მეწარმე თავის საქმიანობა, რაც სტატუსის ფარგლებში რაც საქმიანობს, მისგან განსხვავებულ საქმიანობაში მიიღო ამ 2025 წლის განმავლობაში შემოსავალი. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ის ყოველთვიურად წარადგენს საშემოსავლო დეკლარაციებს, მას მაინც მოუწევს იყოს ვალდებული ამ განსხვავებული ოპერაციისგან მიღებულ შემოსავალზე წარადგინოს წლიური საშემოსავლო დეკლარაცია. რაც ხშირ შემთხვევაში ეშლებათ ხოლმე პრაქტიკიდან გამომდინარე გადახდელებს და მეწარმეებს და ესეც უნდა გაითვალისწინოს. მე მაინტერესებს ლუკა, ანუ აი დღეს არსებული თუნდაც იგივე კოდექსის პრეფერენცია. თავისი ცვლილებების ნაწილი და ბევრი სხვა კომპონენტი, რაც არის კოდექსის მიმართულებით, ხო? გზამკვლევებიც, რაც ყველაზე მთავარი. აი ეს ნაწილი მინდა რომ გავშალოთ, ხო? ანუ აი
ჯამში რამდენად ყველაფერი მე შესავალს ცოტა ისე გამომივიდა რომ თითქოს რაღაც ჯოხი გადავტეხე მაინც და მაინც მეწარმე სუბიექტებზე მაინც და მაინც რაღაც არ არის ეს ასე ეხლა თუ იურიდიული პირი უშვებს შეცდომას და ის არიცავს დედლაინებს და უგულებელყოფს და უყურადღებოთ უდგება ამ საკითხებს მაშინ ეს მისი პრობლემაა ცალსახად მაგრამ ეხლა მოდი ვთქვათ ბიზნეს სუბიექტებსაც ნუ დავაბრალებთ ყველაფერს და ხშირ შემთხვევაში ვეცადოთ რომ დავინახოთ გარკვეული გამოწვევები სპეციალურად არ ვიტყვი ნაკლოვანებებს იმიტომ რომ ფინანსთა სამინისტრო ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობს და მხოლოდ ქათინაურს იმსახურებს ეს საკითხი მაგრამ არსებობს კოდექსშიც მაინც გარკვეული კაზუისტიკა თუნდაც იგივე გზამკვლევების ნაწილში მეტი დეფინიცია ალბათ საჭირო, მეტი განმარტებაა საჭირო, მეტი საუბარი და დიალოგია რეალურად ბიზნეს სუბიექტებთან საჭირო. აქედან გამომდინარე, აი მე მაინტერესებს ეკოსისტემა საკანონმდებლო ნაწილში რას გვეუბნება და აი მერე გადავიდეთ უკვე ბიზნეს სუბიექტების პასუხისგებლობის კომპონენტზე. რაც შეეხება გზამკვლევი კარგად ახსენეთ, ანუ მაქსიმალურად ცდილობს შემოსავლების სამსახური, რომ ამ მიმდინარე წლის წლიური საშემოსავლო დეკლარაციაზე, მოგების დეკლარაციაზე, ასევე ქონების დეკლარაციაზე მაქსიმალურად ბევრი გზამკვლევი იყოს და არსებობდეს, მათ შორის არსებობს შესაბამის გვერდებზე ვიდეო ინსტრუქცია თუ როგორ უნდა შეავსოს საშემოსავლო დეკლარაცია მეწარმე ფიზიკურმა პირებმა, თუმცა რა თქმა უნდა არის რაღაც კაზუსები, რომელიც ბუნდოვანი ხდება და ეს იმიტომ არა რომ მაგალითად რაიმე გზამკვლევი შეიძლება არ იყოს, იმიტომ რომ იმდენად განსხვავებულია ეს ოპერაციები და იმდენად მრავალფეროვანი შეიძლება იყოს და მრავალხრივი აღნიშნული ოპერაციები, რომ რთულია ხანდახან განსაზღვროს თვითონ მეწარმე ფიზიკურმა პირმაც კოდექსის ენით მით უმეტეს თუ რა შეიძლება იყოს დაბეგრილი და რა შეღავათი შეიძლება სარგებლობდეს. ამიტომაც ხანდახან მნიშვნელოვანია რომ ზუსტად ეს ყველა დეტალი მიუხედავად იმისა რომ ეს გზამკვლევიც იყოს ბოლომდე არ არის ამ ყველაფერზე გზამკვლევი და მაინც არის საჭირო რომ ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა ვიმუშაოთ და კიდევ უფრო მრავალფეროვანი გზამკვლევი იყოს ან თუ რამე საბოლოო ჯამში მივიდეს იმ რაღაცა სპეციალისტთან საგადასახადო სპეციალისტებთან და სადაც ჩემი სახით მიიღებენ შესაბამის პასუხს და გასცემენ შესაბამის პასუხსაც ასევე იმაზე მინდა ვისაუბრო რომ თუნდაც აი ჩვენ მიმდინარე წლიურ რაზეც ვსაუბრობთ დღეს წლიურ საშემოსავლო მოგებას და ქონების დეკლარაციის გაანგარიშებასთან დაკავშირებით არსებობს სხვადასხვა დეტალები რომელიც ბუნდოვანებას იწვევს აი თუნდაც მე როგორც ვახსენე რომ აი მცირე მეწარმე რადგან ვარ მე მიწევს რომ ყოველთვიურად გადავიხადო საშემოსავლო დეკლარაცია და ვსიო ანუ ამ ზოგს გონია რომ ამ ხრივ მორჩება მის საგადასახადო ვალდებულება მაგრამ აი წინაზე როგორც ვახსენე ხშირად ეშლებათ რომ სხვა საქმიანობაში თუ მიიღო მაგალითად რაიმე ქონება ან შემოსავალი ისიც უნდა დადეკლარირდეს ოღონ ვინც მეწარმის 20%-იანი განაკვეთი და ეს ხშირ შემთხვევაში ერევათ ასევე მაგალითად არის ის სიახლეს რომ 2024 წლამდე მაგალითად ქონების აქტივის რეალიზაციით მიღებული ნამეტი შემოსავალი რაც ფიზიკური პირი ფიზიკურმა გაყიდა უნდა წარედგინა წლიურ საშემოსავლო დეკლარაციაში აღნიშნული 2024 წლამდე და უნდა დაებეგრა 20%-ით თუმცა 2024 წლში შეიცვალა ეს მიმართულება და სავადო თარიღი გადაიწია ანუ არა წლიურ საშემოსავლო დეკლარაციაში კი არ უნდა წარადგინონ არამედ ქონების აქტივის რეალიზაციით მიღებული ნამეტი თანხა რომელიც იბეგრება ზოგ შემთხვევაში 5%, ზოგ შემთხვევაში 20%, უნდა დაიბეგროს იმ პერიოდში და იმ თვეში, იმ მიმდინარე პერიოდში, როდესაც ხდება აღნიშნული ქონების რეალიზაცია. აი ესეთი ნიუანსებია, რომელიც მაგალითად ბევრმა უნდა გაითვალისწინოს, ბევრი პრაქტიკიდან გამომდინარე მოდის ბიზნესში და ბევრის ისევე გამოწვევა რჩება, რა თქმა უნდა, ყოველთვის. ასევე არის ქონებაზე, ქონება არის ერთ-ერთი ყველაზე ხო აი ქონების ნაწილზე განყენებულად ვისაუბროთ რეალურად. სხვათა შორის აი ამაზე საუბარი ძალიან შორს დაგვიყვანს. დროც ბევრი გვინდა, თუმცა აი ქონებაზე, ქონების გადასახადის ნაწილზე კიდე განყენებულად შეგვიძლია ამ ყველაფერს ეთერები დაუთმოთ, იმიტომ რომ აქ ორ ნაწილად დავყოთ რეალურად საუბარი, ფიზიკური და იურიდიული პირის ნაწილში მოგვისმენია ბევრი კაზუსი ამ თემასთან დაკავშირებითაც. შესაბამისად, ხო, აი ამ ნაწილში მაინტერესებს, აი ხა ეს არ არის ირონიული სიცილი, ეს არის, რა თქმა უნდა, ზუსტად ნიუანსების გასწორებასთან ორიენტირებული სიცილი და ვიცით ძალიან კარგად და კანონშემოქმედებმაც იციან რეალურად გონია ამასთან დაკავშირებით პირდაპირ დიალოგები და აუცილებელი არის აი ამ ნაწილის განსაკუთრებული ტრანსფორმაცია ძალიან ბევრი მიმართულებით. კანონის ის ჩარჩო რას დღეს ქონების გადასახადის პრეფერენციას არეგულირებს, რას გვეუბნება და რა ვიცით რეალურად ამ გადასახადის შესახებ. განსხვავებით, ანუ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ საწარმოს ქონების გადასახადზე, 1 აპრილის მდგომარეობით ფიზიკური პირის ქონების გადასახადი ცოტა მოგვიანებით უწევს და ის სხვა მიმართულება და რა თქმა უნდა, ეგ იმდენად ბევრი სასაუბრო თემა შეიძლება იყოს, რომ მართლა ერთი ეთერი შეიძლება არ დაჭირდეს მაგას, მაგრამ რაც შეეხება ახლა საწარმოს ქონების გადასახადს, კონკრეტულად ეს არის კომპანიის ბალანსი აღიარებული ძირითადი საშუალებებზე, ასევე მის დაუმთავრებელ მშენებლობაზე, ასევე დაუმონტაჟებელ მოწყობილობებზე და
ძირითადად მის ძირითად საშუალებებზე დარიცხული ქონების გადასახადი, რომელიც ითვლება წლის დასაწყისში საბალანსო ღირებულებას დამატებული საბოლოო ღირებულება მის საშუალო და გაყოფილი ორზე და შესაბამისად ასე ითვლება ეს ქონების გადასახადი. თუმცა ამავდროულად არის ასევე მიწის ქონების გადასახადი და 1 აპრილის მდგომარეობით 2025 წლის საანგარიშო პერიოდის მიხედვით ანგარიშდება უშუალოდ ეს ძირითად საშუალებების მიხედვით გაანგარიშებული ქონება, ხოლო მიწის შემთხვევაში 1 აპრილის მდგომარეობით რა საკუთრებაშიც აქვს ქონება აღნიშნულ საწარმოს, მაგ მიწის მიხედვით უნდა გადაიხადოს ქონების გადასახადი. მიწის ქონების გადასახადი გამოითვლება რეგიონების მიხედვით, ტერიტორიული ერთეულების მიხედვით და ასევე აქ უნდა დავყოთ არასასოფლო და სასოფლო სამეურნეო მიწა. არასასოფლო სამეურნეო მიწა მაგალითად ჩვეულებრივად კვადრატული მეტრობით უნდა ჩაიწეროს აღნიშნულ დეკლარაციაში, თუმცა სასოფლო სამეურნეო მიწა ჰექტრობით უნდა ჩაიწეროს და ეს არის ისევე ის რაღაც დამოუკიდებელი, რომელიც შეიძლება რაღაცა ამის გამო შეიძლება არასწორად მოუწიოთ, აი ეს რაღაც მოცემულობა თუ არის ის მაგალითად შესაბამისმა კომპანიამ ორგანიზაციის როდესაც დეკლარაციას ავსებს. ქონებაზე ასევე არის ისეთი ანუ ძალიან ბევრი ჩანაწერი არსებობს რაღაც ქონება რომელიც გათავისუფლებულია ასევე და შესაბამისად კოდექსში არის ბევრი ჩანაწერი მაგრამ ხშირ შემთხვევაში რაღაც შეცდომებსაც უშვებენ ორგანიზაცია და საწარმოები მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე პრაქტიკაში მაგალითად ახლა რაც მახსენდება ეს არის ლიზინგით მიღებული რაღაც ქონება ანუ კომპანია მიიღო ლიზინგით რაღაც ქონებას ამით სარგებლობს ეს არის მის ბალანსზე აღიარებული და შესაბამისად ამაზე ქონებასაც არ იცავს თუმცა ხშირ შემთხვევაში ეს არასწორია რადგან ლიზინგით გადაცემული ქონება მის საკუთრებაში არა რეალურად გამოსყიდის უფლება აქვს ხოლო და ვინც საბოლოო ჯამში ლიზინგით აქირავებს ამ მანქანას იმან უნდა დაიწყოს ამ აღნიშნულზე ქონების გადასახადი და შესაბამისად ასეთი ბევრი ნიუანსია რომელიც უნდა გაითვალისწინოს და აუცილებელი უნდა იყოს რომ თითოეულმა საწარმომ ეს ნიუანსები რაც კი არსებობს რა შეღავათი შეიძლება ქონდეს კოდექსის მიხედვით ასევე რა ნაწილი უნდა დაიბეგროს დაუმთავრებელ შენობლობაზე სამშენებლო სექტორს მით უმეტეს და რა მოცემულობა აქვს ეს აუცილებლად უნდა იყოს გასათვალისწინებელი ხო აი ძალიან საინტერესოდ გააიშალა ეხა ეს სპექტრი რა შეცდომებია ძირითადად რა კაზუსებია რა ნიუანსები არის ზუსტად გვაქვს ლუკა ერთწუთიანი რეგლამენტი და ერთ წუთში მოკლე რეკომენდაციების ნაწილი ის რომ რეალურად ბიზნესმა უნდა მიმართოს პროფესიონალ კომპანიებს, პროფესიონალური სერვისების პროვაიდერ კომპანიებს, ამაზე ორი აზრი არ არის, ამაზე უკვე თანხმდებით და შესაბამისად ეს ნიუანსი, ამ ნიუანსის გათვალისწინება უკვე ბიზნესმა ნელ-ნელა დაიწყო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად მიღმა ამ კომპონენტისა. მე მაინტერესებს აი ძირითადი რეკომენდაციების სპექტრი, რას ეტყვით ბიზნესს, ვისაც 1 აპრილამდე აქვს სავალდებულო დეკლარაციის ველი შესავსები. როგორც უკვე ვისაუბრეთ, ხო მნიშვნელოვანია წინასწარვე უკვე დაიწყო აღნიშნული დეკლარაციების მომზადება, განსაზღვრონ რა არის მის ერთობლივი შემოსავალი, ასევე რა რისი გამოქვეთის უფლება აქვს ხარჯის ნაწილში, რასაც გულისხმობ, კოდექსი რა შეღავათებს აძლევს, რა შეუძლია რომ რა შეღავათი ისარგებლოს და რა მოუწიოს რომ ნაკლებად თუნდაც კანონმდებლობის შესაბამისად გადასახადი გადაიხადოს და ასევე ეს ნიუანსები თუ სხვადასხვა სახის ოპერაციებს ახორციელებს, რამოდენიმე სახის ოპერაციებს ახორციელებს მეწარმე ფიზიკური პირი და მის რთულია რომ გაარჩიოს აღნიშნული სამეწარმეო საქმიანობაში თუ რა როგორ უნდა დაიბეგროს, თუნდაც საბოლოო ჯამში მიმართოს შესაბამის სპეციალისტ და შესაბამის რეკომენდაციებიც მიიღოს. და ასევე უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ თუ მაგალითად დეკლარაციის წარდგენა არ მოხდა ან გადავადება მოხდა, შესაბამის ჯარიმა და საურავებიც არის. და ესეც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს, იმიტომ რომ აი მაგალითად 2 თვის ვადამდე დეკლარაციის წარდგენის საბოლოო ვადიდან თუ 2 თვემდე არ წარადგინა, ამაზე არის 5% ჯარიმა, შესაბამისი დეკლარაციის საფუძველზე გაანგარიშებული გადასახადის 5% ჯარიმა, თუ 2 თვეზე მეტი უკვე 10% და ამას მოყვება ასევე საურავები და შეიძლება რაღაც საკმაოდ სოლიდურ თანხაზედაც ავიდეს და ასევე ისიც უნდა გაითვალისწინოს, რომ გადავადების უფლება შეიძლება გქონდეს კომპანიას აღნიშნული დეკლარაციების, რომელიც კოდექსში გვაქვს ჩანაწერი, მაქსიმუმ 3 თვით შეიძლება გადაავადოს შესაბამის განცხადების საფუძველზე, რომელიც ერეს გვერდზე იტვირთება, უბრალოდ განცხადებაში ობიექტური მიზეზი უნდა მიეთითოს, რის საფუძველზეც ეს წლიური საშემოსავლო მოგების და ქონების დეკლარაცია შეიძლება გადავადდეს, ოღონ აქ უნდა გაითვალისწინოს, რომ ის სამომავლოდ როცა დაადეკლარირებს და იქ იქნება გადასახადი, ის გადასახადი აუცილებლად უნდა იყოს 1 აპრილამდე გადახდილი, თორე ეს არ გადავადება და ეს საბოლოო ჯამში არ იქნება გადავადებული. და ეს ნიუანსები უნდა იყოს ყველაფერი და საბოლოო ჯამში ეს ერთობლივად რასაც შეკრავს, საბოლოო ჯამში სწორად იქნება ყველაფერი წარდგენილი. ლუკა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, რჩევებისთვის და რეკომენდაციებისთვის და შესაბამისად ეს ის საკითხებია, რაც ბიზნესს ნამდვილად აინტერესებს. და რა თქმა უნდა ჩვენ ამ თემას კიდევ არაერთ გზის დაუბრუნდებით. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობები. ლუკა შეღლაშვილი, Grant Thornton, საქართველოს უფროსის საგადასახადო სპეციალისტი, პასუხობდა გადაცემა მონეტიზაციის კითხვებს.